დასახლეს, ხელი არ უნდა დააწერო. ის ქალი გამოვიდა და იცი რა თქვა? ხო. ყველას, ნუ ეგ აღარ ისა, ჩემი დედაო ქალმა. პროსტა არ შემიგენებია ცხოვრებაშიო, მაგრამ ჩემი დედა გააგრძელა, რომ თქვენნაირი ახალგაზრდებიო, მე არ მინახია. ვენაც თქვა. ოთხი შვილის დედა ვარ, ცხოვრებაში პირველად ვიგინე და ეს არ უნდა მიგიღო ეხლა შენ. არ იყო ეხლა არაფერი არ იყო ისეთი რა ეხლა. ავედით ეხლა გზით. მე იმ ოჯახში ვეღარა ვარ მე. არ მივიდეთ იმ ოჯახში, გვერდით მივიდეთ. აი გვერდითაც კაცი მიყავს იმის და. კოდი. ეს კოდი დაიცა ეხლა. შენთან ავდივარ თუ ჩემთან ავდივარ? ნე, ორივე აქ ვცხოვრობთ. აა. თუ გინდა ჯერ ჩემთან ავიდეთ. მოდი ჩემთან. ეგ უკვე წინ ცვლა, რახან ორივე აქ ვცხოვრობ. ეგ უკვე წინ ცვლა. აი ბიჭო, მოიცა, არ გატეხო რა, არ გატეხო საკეტი რა, ამის ფულს მერე ვინ ააგროვებს? იქ კიდე 20 თეთრი მადელი. ძალიან ბევრი დავლიეთ და კოდი არ გვახსოვს. მე თუ არ გვახსოვს. მოიცა, მოიცა, მე მახსოვს მიშა, მე მახსოვს 7 ნომერი, სარიშვილი აკრიფე? სარიშვილი აკრიფე, გეტყვი გამახსენდა. მერე აკრიფე 1, გაჩეჩილაძე აკრიფე მერე. მერე აკრიფე სააკაშვილი აკრიფე ხუთიანი. ხუთიანი. ოღონდ ისე აკრიფე საკაიფოდ. საკაიფოდ. და საკაიფოდ აკრიფე და მერე აკრიფე კუკუშკინი. 9 ნომერი. 9. არ იღება? არა. ვა, ესე იგი ერთი კანდიდატი რაღაც ზედმეზეა იქ. შეგვეშალა. ბიჭო, მიშა, მოდი რა ვქნათ, იცი, ეხლა დავუძახებ ჩემ ცოლს. და გაგვიღოთ გარე. ნუნუს? რა ქვია ჩემ ცოლს? ნუნუ. ნუნუ. არა. აბა? ნუნუ ქვია ჩემ ცოლს. მოიცა, მოიცა, ჩემ ცოლს ქვია გაგა. გაგა. არა, მოიცა. არა. არა, გაგა დიშვილია. გაგა დიშვილია. გაგა, ნუნუ. ჩემ ცოლს რა ქვია, კაცო, ჩემ ცოლს ქვია ნუნუ კი არ ქვია, ჩემ ცოლს ქვია ნატელა და შენ ცოლს ქვია ნუნუ და მოდი რა, ჯერ შევიდე და თუ გვინდა შენსაც ნუნუ ერქვა, ჩემსაც ისა ლამარა და იქ მერე დავლაგდებით. მართლა არ არის რა. მიშა. რაღაც დავლაგდებით. მიშა, მართალი ხარ, მიშა, ჯიგარი ხარ. აი ეხ მკლავში დამწყო ამ ღვინომ რა მაგარი. მართალი ხარ, მიშა. მიშა, ჯიგარი დამწყო, რანაირი ღვინო იყო. მიშა, მიყვარხარ, მიშა. გელნაცვლა. მიშა, მოვდივარ, მიშა. მიშა, მოვდივარ და გამხვდი, მიშა. შენ ხო არ განგიჟდი რა, მოვდივარ დავხლი, ხო არ გაუბერი. დახვედრილი არა ვარ, რა გინდა რა ჩემი. მაშინ მოვდივარ და გავჩერდე. მეგობარო, მოსახლე, მოქალაქე, ერთი კი ბატონო. თქვენ რა აჰა, კი. კოდი ხო არ იცით? კოდი იგივეა. იგივეა, მადლობა. აი ისა რა იგივეა? იგივე. იგივე, რაც მეორე პატიაში არის, ის არის აქაც. და იქ რა არის? იგივე იცი რას ნიშნავს, რაც აქ არის, ის არის იქ. მოიცა, ნუ მოაბნევ რა, ძმაო, აუმაღლეს დამთავრებულები ვართ, ეგრე არ არის. იმლოყმე მეში და იქ რა არის? მომისმინე, ვაჟაძე ხო ვართ ეხლა? ვაჟაძე ვარ? მთელ ვაჟაძე ეხლა რო გაყვე. ხო. ყველა სადარბაზოსთან. არის ერთი და იგივე კოდი. ხო, კაი. რაც სხვაგან არის, ის არის იქ. ბოლოში რა არის ვაჟაძე ბოლოში კოდი? იგივე, კაცო, იგივე, რაც აქ არის, ის არის იქაც. მადლობელი ვარ, მაგრამ მომისმინე, ერთ ზინასთან ხარ ნამყოფი შენ? ზინა? იოსებიძეზე რო ზინა არის. იოსებიძე. კოდიანი კარები რო აქვს. კოდიანი. ხო, ხო ხარ ნამყოფი? კი. ხო და იქ რაც არის კოდი, ის არის აქაც. მართალია, მაგრამ ზინასთან კოდი რა არის? არ ხარ ნამყოფი ზინა. ნამყოფი ვარ, არ მახსოვს. მერე ხო აკრიფე, იგივე აკრიფე. მომისმინე, მოქალაქე. ის. ხო. ციფრები, მითხარი, ციფრები. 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 ხო და მაინც ციფრები. ციფრები. კარგი, აკრიფე ერთი 32, აბა. 32. მერე. მადლაჟდი. 1. რა არ იღება? ხო არ იღება? არა. მიდი ამას წინასწარ ნაკლიფე 32 თუ გაიღება. იგივეა მეთქი, იგივე. სპასიბა. იგივეა. კი ბატონო. მადლობა. იგივე. მადლობა. ჩემგანაც იგივე. იგივე, არა. ანუ ადეკვატნი მასტია რა. ვირა, ბიჭო, ეს. ო რა ცოტა. ხო, ამგენისთვის, აღხუთინობრებისთვის არც კოძია არაფერი. შენზე და კარგი. მე არ არის კოძია. რა რა ის არის? კაიფია თუ რა? ვისა? რამე პაროდიასა აქ კარგი. მაგარი იდეა დამებადა. აბა? იდეა? ო, რა იდეა დაგებადა? გავაკეთოთ. ხო. შეშა გვინდა ბევრი ფიცრები და ავაშენოთ დიდი ცხენი. ხო, მერე? მერე? ცხენი შევძვრეთ შიგნით. ხო. ხო და რო დაინახავენ ამ ცხენს შეიყვანე სადარბაზოში. ხო. გამოვხტეთ მერე იქედან და დავიძინოთ. შენ მაგარი გაჟუჟუნე. რა ცხენი უნდა ამო? აი რა? დიდ გორის ბრძოლის პონჩი იძახი, რო აჩუქეს იქ, რა? რო აჩუქეს და მერე ვისი? რო დაიბრუნეს. მიდი რა იქ ვინმე გავაგებინოთ. მეზობლებო! აი, გააღეთ რა! აი! მეზობლებო თქვენი დედა. ბიჭო, რა თქვი ბიჭო? აი მეორე. აი მეორე. რა ხდება? არაფერი არ შემიგილებია თქვენთვის, რა პრობლემაა? არ შემიგილებია ძმაო, დავაგინე. რა არის? დავაგინეთ ხო, ძმაო? ძმაო, დაგინება არის ამის და შეგინება არის შენი. რა ვერ გაიგე? მიშა, მიშ. აღურის. მიდი რა იქნებ ვინმეს გააგონო რა მეზობელს. დამაფონი გავუშვოთ ხოდი სამა. ალო! გისმენთ? ესა გელაცვა რომელი ხარ ერთი? მე რა ვიცი, გიორგი ვარ მე, გიორგი. გიორგი? გიორგი ვარ. აუ პატარა ვინმე უფროსი არ არის? კი, არიან ჩემი მშობლები არიან, მაგრამ ეხლა საჯინებელში არიან და არ ჩალიათ ეხლა, ვერ გიპასუხებ. არ ცალიათ? არ ჩალიათ არა. მოიცა, სხვა არ არის ვინმე უფროსი? კი, ბაბუა ჩემია. მერე არ ცალია ბაბუაც. არა, ბაბუა ჭევს ეხლა ზარაში ჭევს, შუა ზარაში ჭევს, ლუსტრის ქვეშ ჭევს და რა ვიცი, ხუთშაბათს გამოვიყვანთ, ხუთშაბათს ესე სამი საათის შეიძლება ცოტა გადავაცილოთ და რა ვიცი გამოვიყვანთ. დაიცა, კაცო, სხვა არავინ არ არის, შვილო, რაღაცა მაინტერესებს პროსტა რა. მე ვარ, აბა რა ვიცი, მე გიპასუხებთ აბა, რა ვიცი. პროსტა კარების კოდი გვაინტერესებს. ა, კოდი? ხო. ზინასთან რაც არის იგივეა მანდ. ჩემე. ამ ბავშვას აჟუჟუნებს, ხო იცი? აუ, რას აკეთებ? რას შვებ, ბიჭო? რას აკეთებ, ე? ძაღლი ადამიანი მიშა ძაღლი. ძაღლი არ ვიცი, მაგრამ იმას გავხარ ქართამს გასუქებულ ხო? რა ძაღლია რა? დავაი. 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 დააშავ მე გაისროგები, გაიგე შენ. დავაი. დაყრი აქ. გასაგებია ბატონო უფროსო. უმაკოლევინებს თავს ეს ვინმე. ე უბრალოდ მოკალე უბრალოდ რა გააღე რა? უბრალოდ რა ისა მოდი რა შევძურებით თხლათ რა. არ არის დღეს პერედაჩები არ არის დღეს. მოდით ხვალ ან ზეგ. დღეს არ არის პერედაჩები. რა არის? პერედაჩები. პერედაჩები. რა მი მე გეტყვი ვიჩხუბოთ პონჩი. აი ბიჭო ხელი გაწიე. ბიჭო, ხელი ხელი გაწიე. გაქშტინა ვეხა. დანა გაწიე. ბიჭო რა დავაი გაყოფილებელი. დავაი ბიჭო ხელი ხელი რა ხელი სპასიბა რა სპასიბა მილიციონერი. თქვენ შენი მოგვ. დიახ, მობრძანეთ. გამარჯობა, მოგესალმებით სიაფანდ ბანკი თქვენს სამსახურში. გამარჯობა. რა მაინტერესებს ცოტა ის ეს სიაფანდ ბანკი რო ქვია, ხო? სიაფანდ ბანკი. სიაფანდ ბანკი. ხო არ სიაფანდობთ რამეს, ა? როგორ გეგანა რა რამეს ხო არ ვიცი, ხო არა როგორ გეგანა ეს არა ეს არის თურქული ბანკია, აი თურქული აი შაითან შაითან თურქული სიტყვა შაითან სიაფანდ ფულ აი შაითან ბანკ სიაფანდ ბანკ ფულ ხო მიხვდი მარტივად აგიხსენით. ხო, გასაგებია. თქვენ რა გრებავთ? ჩემი ფულის გამოტანა მინდა ესე იგი. აი ფული დავდე? დიახ. და წაღება გინდათ? თანხა გინდათ რომ გაიტანო. რათ გინდათ? უნდა დავხარჯო, უნდა დავხარჯო. აქ შეგენახებათ არ გინდათ? არა კაცო მჭირდება, უნდა დავხარჯო არ გინდათ იყოს ჩვენთან ხო შემოიტანეთ და წაღება გინდათ ფული? არა, არა. მომეცით ჩემი ფული. არ მუშაობთ. როგორ არ ეხლა არ მუშაობთ, ვერ მოგცემთ. როგორ არ მუშაობთ? არ მუშაობთ ამ წუთას კაცო. ხო თქვით სიაფანდ ბანკი თქვენს სამსახურში. ხო, მაგრამ არ მუშაობთ, წეღან მუშაობდით, ეხლა არ მუშაობთ. აი სამუშაო საათი არა, არ მუშაობ და როგორ ბანკში როდესაც მიდიხარ და არ მუშაობ, ხო ვერაფერს ვერ ვერ გამიგებ, ხან მუშაობთ, ხან არ დიახ, ხან მუშაობთ, ხან არ მუშაობთ. გეასმენთ, თქვენ შარზე ხართ, ვიღაც რო შემოდიოდით არ ეწერა კარებზე. სამუშაო საათები ხან მუშაობთ, ხან არ მუშაობთ. არ ეწერა, არ მუშაობთ ეხლა. რას მიყურებთ კაცო? არ მაიმურებთ, წეღან მუშაობდი, ეხლა არ მუშაობ, კაცო რა. ფული გამიბრუნე. არაფერ ფულს არ დაგიბრუნებთ, მიბრძანეთ, არ მუშაობთ. ვერ დაგიბრუნებთ, არ მუშაობ. ხო? დიახ, არ მუშაობ. კარგი, კარგი, მე წავალ. საერთოდ თანამშრომლობა მინდოდა თქვენთან. დიახ. გამიგე? თანამშრომლობა მინდოდა, მაგრამ ახლა არც ვითანამშრომლებ და საერთოდ წავალ და გიჩივლით. როგორ გიჩივლით? ერთ შეხი რა თანამშრომლობა გინდოდა, რა გნებავდათ? თანამშრომლობა მინდოდა სესხის გამოტანა მინდოდა. მუშაობთ. მუშაობთ. როგორ? არ არის ჩივირი, რა საჭირო? ეს არის მოგონილი ვიღაცები ცუდი ხალხის. სესხი გინდათ თქვენ? რამდენი გნებავთ სესხი? 1000 დოლარი. 1000 დოლარი ჩვენ გვაქვს სწრაფი სესხები ეგრევე. არც ცნობა ხელფასის არაფერი რამდენი 1000 დოლარი? 1000 დოლარი. ერთი წამით ეხლა მე ცნობას გაგიკეთებთ ხელფასის. კი ბატონო. 10 100 3 0 დოლარი, ნე? თქვენი სახელი და გვარი? ალიონა. ალიონ. ალიონ. არა, თქვენ ნუ უყურებთ. 1000, აი, ოღონდ პროცენტი 20% იქნება. კი ბატონო, არა 20%, 200 დოლარი, დიახ. ხო, კი ბატონო. აი 1000 დოლარი მიბრძანით, აიღეთ. აი ესე ჩვენ კლიენტებს, დიახ, ჩვენ კლიენტებს ჩვენ ყოველთვის ვემსახურებით. ხო და სად მივიდე? სალაროში. სალაროში? დიახ, სალაროში მიბრძანით. სად არის სალარო? სადმე იქნება? სადმე სალარო მიბრძანით. ესე იგი მივალ? დიახ, წაბრძანდით სადმე სალაროში. სადმე სალაროს ვნახავ, მივცემ ამას და მომცემ. აა, ნახავთ ალბათ. 1000 დოლარს. კარგი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, კარგად. ერთ წამით თქვენ მობრძანდით? დიახ. თქვენ ჯერ ჩვენთან სესხი ხო არა გაქვთ? კი. მომეცით ერთი წამით. თქვენ სესხის პროცენტი გაქვთ 20% გადასახდელი. დაბრძანდით. სესხი გაქვთ, ეს სესხი გაქვთ ხო აშკარად აგერ წერია 20%. უნდა გადაიხადოთ ის 200 დოლარი. აგვიანე, რატო აგვიანებთ გადახდას? რატო აგვიანებთ? აა, ეხლა როგორ აშკარად 20% გადასახდელი გაქვთ. ალიონა ხო? და თქვენი სესხია 20%, 200 დოლარი უნდა გადაიხადოთ. კარგი, კი ბატონო. დიახ. აი, 200 დოლარი. მომეცით. არა, ესე მთლიანად დანახვა. საფულეს? არა, მოვიღებ. არა, საფულეებს არ ვიღებ შენ, წაბრძანდით. ძალიან კარგი გადამხდელი ხარ თქვენ სხვათა შორის. წაბრძანდით. ეს 200 ამას მივცემ და სალაროში არა, ეს 1000 დოლარი შეგიძლიათ არ გადაიხადოთ, წაბრძანდით. სადმე მიბრძანდით. გაისეირნეთ საერთოდ მიბრძანდით. წაბრძანდით. ერთი წამით, ერთი წამით, აი ერთი წამით. დამელოდეთ. ერთი წამი. დიახ. ეს მაინტერესებს. დიახ. თქვენ ამ ბანკის კლიენტი რატომ ხართ? სერიოზული ბანკია, დასავლური ბანკია. კარგი თანამშრომლები, კარგი საპროცენტო განაკვეთი პროფესიონალები არიან. ჯემალიმ გოგო გაათხოვა გუშინ. კარგად ვიქეიფეთ, დავჯექით, ცოტა დავლიე, შევთვერი ოდნავ დილით ხანში მივარტყით 100 გრამი არაყით და რა ვიცი ასე. ერთი წამი. მობრძანდით. დიახ. გამარჯობა. გამარჯობა. რა გნებავთ? ფულის შემოტანა მინდა. ბატონო? შემოტანა. თანხა მოიტანო ჩვენ ძალიან კარგი, რა კარგია? რა კარგია? მაგრამ აი ეს 200 ლარი. აჰა. 200 ლარიანია? დიახ, 200 ლარიანია ეს. ეს 200 ერთი ფულია 200 ლარიანი. დიახ. აი, ეს საკრედიტო არ არსებობს ხო 200 ლარიანი? არ არსებობს, არ არსებობს. ნუ აი მე უნახავე რომ ეს ჩვენ ესე აღვნიშნავთ, როდესაც კლიენტი მოდის. ტრადიცია გვაქვს ესეთი. ბოდიში. 200 ლარი თქვენი თანხა საიმედოდ დადებულია თქვენს ანგარიშზე. დასავლური ბანკია. დიახ. ჩემალი მგოგო. დიახ. ესა და ბოდიში რა ცოტა გუშინ ჩემალი მგოგო დასავლური ბანკი და ეს წყალი მინდა რომ სწავლე ერთი არა, არა გვაქვს წყალი, არა. ბანკში წყალი არა გვაქვს. ასეთი ბანკი ხართ სერიოზულია. არა, არა. წყალი როგორ იყო ადრე წყალი, აქ იყო ძალიან კარგი წყარო იყო, მაგრამ 92-ში მიწისძვრა რომ მოხდა, ეს წყალი დაიკარგა სადღაც გაიპარა ეს წყლის ქვეშ ხო, მიწის ქვეშ ხო დინებებია და წავიდა ეს აქ ისეთი კარგი მინერალური წყალი მოდიოდა, ძალიან უხდებოდა ქირქმელებისთვის იყო ძალიან კაი. აქ ჩვენ რამდენი ხა საიდან ჩამოდიოდნენ ხალხი ზუსტად ეს საერთოდ აქ ადრე იყო სანატორიუმი დასასვენებელი და ძალიან კარგად მუშაობდა აქ ბინები პირდაპირ მოსკოვში იცვლებოდა მოსკოვის ბინებში რა ვიცი, ძალიან კაი იყო. წყალი არა გვაქვს. აღარ არის. წავიდა. და დასავლური ბანკი. დიახ, რა გნებავთ? ესა და თქვენ ჩემ დიახ და ასე როგორც კარგი კლიენტი თქვენი მითხარით რომ პლასტიკურ ბარათს დაგიმზადებთ. აა, რა პრობლემაა? პლასტიკური ბარათი გნებავთ? დიახ, ჩვენ არჩევანი გვაქვს ძალიან დიდი. ესე იგი პლასტიკური ბარათები გვაქვს სხვადასხვა ნახატებით. პლასტიკური ბარათი, რომელზეც ახატია ავტომობილი ავტომძღოლებისთვის ნუ მოსწონთ, ყვავილებიანი, ნუ ქალბატონებისთვის გვაქვს ცხენი ახატია, გვაქვს ნისკარტი, ნისკარტიანი, ესეთ ნისკარტი ახატია, ძალიან კარგია. და გვაქვს ასევე ჩონჩხია, ესე დანა აქვს თავში ჩარჭობილი გველია შემოხვეული. ძალიან ბევრი ვარიანტები გვაქვს. მოდით რა, იცი, ნისკარტი იყოს რა, უფრო სოლიდურია. საკრედიტო ბარათი ნისკარტი. ეხლავე დაგიმზადებთ. ეხლავე. ძალიან კარგი არჩევანი. აი თქვენი პლასტიკური ბარათი. სახელი თქვენი? სახელი ნიკა. ნიკა. გვარს არ აქვს მნიშვნელობა. დიახ, კარგი და ეს რა აი დაიწერა თქვენი სახელი. დიახ, ხო, შევიდა ინფორმაცია. დასავლური ბანკი. ეს თქვენი საკრედიტო ბარათი მიბრძანდით მუდამ თქვენ სამსახურში. რა, არ იცი, ეს მე მგონი ცოტა დიდია ეს რაღაც პლასტიკური ეს ბანკომატში არ ჩავა, მე მგონი. აა, დიდია ეს, აა? ჰა, ინებე. ო. კი, მიბრძანდით. მე მგონი ეს დიდია კიდე. ეს პატარა, კარგია, ჩაეტევა. კარგია, კი, ეს აი, დიდია აი, აი. ოპ. აი, ნახეთ რა კარგია. აი. აა, კი, კარგია. ესე იგი ამით ჩვეულებრივ. დიახ, მიბრძანდით, მიბრძანდით. კარგი, მაშინ გავალ მე და დიდი მადლობა. მიბრძანდით, ნებისმიერ დროს გაიტანეთ თანხა, რა საქმე, მიბრძანდით. ავიღებ, კარგი გაქვთ, დასავლური ბანკია, სერიოზული. ერთი წუთი დასავლური მე ჩემალი გოგო გათხოვ, კარგი პური. იცით რა არის, ბანკომატში ჩავდე ასე დაღეჭადა. აა რაღაც სხვა ბანკის ბანკომატში აი წინ რო აიქეთ. აა ის სხვა ბანკია. ეს დაღეჭა, აი ესეთი ცუდი ბანკომატები აქვთ, აი ესეთი ჩვევა აქვს. აი ბარათს რო ჩადებთ, აი ესე ვიდრე კბილზე არ დაადებს და არ შეჭამს, აი მას ასე სულ აი არ გამოგვიტანს უკან და ესე აფუჭებენ და ჩვენ ჩვენი ბანკომატი გვაქვს, აი აქედან ისარგებლეთ ჩვენი. კარგი, აი ჩვენ ბანკომატი, დიახ. მი გაიხარე. გამარჯობა. გამარჯობა. ესა. გთხოვთ აირჩიოთ ენა. ქართული? რუსული და ინგლისური. ქართული. ქართული. გთხოვთ შეასრულოთ შემდეგი ოპერაცია. თანხის გატანა, ნაშთის შემოწმება. თანხის გატანა. კარგით. გთხოვთ აკრიფოთ თქვენი პინ-კოდი. კარგით. უი, პინ-კოდი არასწორია. თქვენი კარტა ჩაღლაპულია. რა არის კაცო ჩაღლაპული? თქვენი კარტა ჩაღლაპულია. რანაირად არის კაცო ჩაღლაპული? დამიბრუნე აქეთ კაცო, ჩემი ახლა გავაკეთე პლასტიკური ბარათი და დამიბრუნე ახლავე. რა ჩხუბობ, ვერ გავიგე კაცო. ჩაღლაპულია, თქვენი კარტა ჩაღლაპულია და საერთოდ არა ვართ. რა არის კაცო ჩაღლაპული? ბანკომატი! რა გინდა? რა გინდა? რა წესია, რა ხდება? არა ვარ. დაცვა, არა ვარ, გაიყვანეთ ერთმანეთს. ეხლა თქვენ როგორ იქცევით? დაცვა გაიყვანეთ ეს რა. არა ვარ დაცვა რა წამოდი რა როგორ იქნება აფუჭებ საერთოდ ტექნიკას. ბორჯომი და რამე. არა მაქვს შენი. ჩემი გოგო ხო, დასავლური. მობრძანდი იქ რა თუ შეიძლება ვაბატიეთ, მობრძანდი. დიახ. გამარჯობა. გამარჯობა. რა გნებავთ? ძალიან მიხარია რომ ჩვენთან მობრძანდით და ჩვენთან გინდათ. დიახ. მე სარეკლამო აგენტი გახლავართ. არა, მადლობთ, მადლობთ. სარეკლამო აგენტი გახლავართ, ცნობილი სარეკლამო. არა, მადლობთ. და რა გინდათ ჩვენთან? თანხის შემოტანა სარეკლამო? არა. არა. აბა რა გნებავთ? მე სლოგანი მოგიტანეთ თქვენ. რა სლოგანი? სლოგანი, თქვენი ბანკის სარეკლამო სლოგანი. არ გვინდა, როგორ არ გინდა, გამიჯერეთ, ყველა არ გჭირდებთ. კარგი, როგორი გაქვთ ეს სლოგანი? სლოგანი არის ჩემს გვერდით ჩემი ბანკია. როგორ ჟღერს? კარგია ძალიან, მაგრამ ეს არის უკვე. აქვთ, სხვა ბანკს აქვს. აქვს? გამიგია მე. მომპარე ეს? კარგი, მეორე ვარიანტი მაქვს. ჩემს გვერდით და ოდნავ წინ ჩემი ბანკია. არაჩვეულებრივი სლოგანია. რა, კარგია, მაგრამ მესამე ვარიანტი მაქვს, მესამე ვარიანტი. ჩემს გვერდით და ოდნავ წინ და ჩემი ბანკია. არა, არა, არ გვინდა, არა, დიდი მადლობა, მაპატიე. ბოლო სლოგანიც რო, ბოლო სლოგანიც რო. არ გვინდა, გენაც. ბოლო სლოგანი, ბოლო. მე ბავშვობაში ფიზიკოსი მინდოდა გამოსულიყავი და სკოლაში ცუდად ვსწავლობდი. გოგოებს ხმებს ჩვეჩავდი და მე სკოლიდან გამომაგდეს. ეს იქნება სარეკლამო? კი, ეს იქნება თქვენი სარეკლამო სლოგანი, დიახ. ბანკი რა შუაშია, უკაცო? ბანკი არაფერ შუაში არ არის. ბანკი რა შუაშია? აბა რა? უბრალოდ ამ კლიპს რო გადავიღებთ, მე პოპულარული გავხდები და მერე ხალხი გამიცნობს და აი ესე რა. დიახ. ხო და ჩვენ რა ხეირი ამით? ჩვენ არაფერი, კაცო, რა ხეირი? ჩვენ რა მერე ბანკს რა მერე? არაფერი ბანკს რა. ჩვენ გაგიცნობენ ჩვენ რა, კაცო? არაფერი თქვენ მოვალ კაცო, თუ ხელს ჩამოგართვებ გამარჯობას გეტყვი რა გპატიჟებ და განები. რა გინდა ჩვენგან საერთოდ? თქვენ რას მირჩევთ? თქვენ რას მირჩევთ საერთოდ? მე თქვენ ვარ დამოკიდებული. მე შემიძლია მოვიდე არ ვიცი, რა გინდათ, არ ვიცი, ეს მიხდება ეს ფერი? არ გიხდება, არ გიხდება. ეს ფერი არ მიხდება? არ გიხდება. არა, არ გიხდება. მე შეიძლება რომ ახალი სლოგანები მოვიდე? დიახ. ახალი სლოგანები მოვიდე და დიახ, არ მოგწონს, არ გვინდა ჩვენ რეკლამა, ყველა გვიცნობს თავზე. ბოდიში, აქეთ წავიდე თუ იქით წავიდე? მე აქ ვარ, იცი? აღარ აღარ ცდილობა კაცო, ვინ არიან ეს? დადექი რინგში გარდაცვლილი, რაც გინდა რისთვის წაყრა. მობრძანე. დიახ, ისა ვაიმე უკაცრავად. უი, აი ცა სწორად მოვედი, ვეღარ გავიგე კაცო. სად გინდოდათ თქვენ მისვლა? ბანკი. ბანკში. რომელ ბანკში? კაცო, ჩემს გვერდით რო ჩემი ბანკია, ეგ რომელი ბანკია? ეს არ არის, ეგ სხვა ბანკია, იქეთ არის. იქ, პრინციპში ის გვერდითი ის იყო და ეს არის წინ რო გადმოვდიოდი გვერდით. აჰა, ეს არის, ხო, იმიტომ რომ გადმოვდიოდი, წინ იყო ეს ბანკი გვერდით. ის გინდათ, ქალბატონო? ვაიმე, სხვათა შორის აქ კურტკა გამხადეს გუშინ თქვენ. აქ ჩვენთან? ხო, მოვდიოდი და დუბლიონკა ისეთი კარგი. შიგნით არა, 3 საათზე ღამე გავიარე და ხო და გავიარე და აი მაგ დროს დამეხსნე გარეთ ქუჩაში რა საშინელი ფაქტია. ეხლა ერთ რაღაც კი მაინტერესებს, პროცენტი ხო არ დამეწერება მაგის გამო რომ ბანკთან რომ გამძარცვეს. რისი ანუ ბანკთან რომ გამხადეს დუბლიონკა პროცენტი ხო არ დამეწერება. ვიღაცამ გახადათ პროცენტი რა შუაშია ქალბატონო. ჯანდაბას დუბლიონკა მაშინ, იმიტომ რომ მაგაზე ნერვიულობდი კიდე ბანკმა არ მოითხოვოს რაღაც პროცენტი მეთქი. კაი ჯანდაბას. არა, არა. ისე რა მაინტერესებს? ბანკომატები ეხლა თქვენ იყლაპავს ხოლმე ამ კარტებს და კარტა რო იყლაპება, ეგ კარტები აქ მოდის? კი და აქედან უბრუნებთ მფლობელებს. დიახ. თქვენ ბარათი ჩაგეყლაპა? შორის ბარათი არა, ბავშვი ჩამიყლაპა გუშინ. მე რა დიახ, ბავშვი ჩამიყლაპა. ნერვიულობთ ეხლა თქვენ რაღაცა დაძაბული ჩამხადეთ. რას ქვია, ნუ ნერვიულობ, ბავშვმა ხელი შეღო და შეიქრია, რა არის ეს? ეხლა ეს საერთოდ ესე ყლაპავს ეს რა თქვენ არ ინერვიულობთ ქალბატონო, ეს ბავშვი არაფერი სანერვიულო არა, ეს ჩაკლაპული ბავშვი ავტომატურად თქვენს ანგარიშზე დაჯდა ეხლა. თქვენ არ დაგეკარგებათ. ეს ბავშვი ხო მოიტაცა ავტომატმა ჩაკლაპა, დაჯდა ავტომატურად თქვენს ანგარიშზე. თქვენ ნაწილ-ნაწილად აქეთ აგდებენ ბანკს, რას ბოდიალო რა აი ბავშვი როგორ შეგიძლიათ ნაწილ-ნაწილად გაიტანოთ ანგარიშიდან თქვენი რა გავიტანო ბავშვი? დიახ, ხო, მოემატება პროცენტი თან. ვისა? ბავშვს მოემატება პროცენტი? ტკვილი მოგემატო შენ ჯობია და ბავშვს ქალბატონო შემოწმებას ნუ გვაყენებთ ეხლა ბოდიალო არა. სოლიდური ბანკია ადამიანი თქვა რომ რა აქეთ მოგდებენ შარს. ვინ არიან კაცო ესენი მე არ ვიცი. დამანებეთ წავი რა, მინდა ბავშვი გამატანეთ ჩემი კაცო. არ გაიტანთ ქალბატონო მერე ბარათით რაღაცით სხვა თუ რამე გნებავთ მითხარით. სესხი რო ავიდო არ ავიღო არ გამოყვება იმ სესხს? გამოყვება აუცილებლად. თქვენ სხვა რა თუ რამე გნებავთ. კიდე რა მინდა? კარგი, რამანებეც წავი. აგერ ისა მაქვს, რა ქვია. უნდა გავუმიცვალოთ ამ კარტის ისა, რა ქვია. დეგენერატული ნომერი არის რაღაცა, მომეცით ჯღანი რაღაცა ნომერი, რა ვიცი, რა გამომიცვალეთ პინ-კოდი თუ ნომერია, რაც არის ამაზე. შემიცვალეთ, არ მინდა. რა გაქვთ აქ პინ-კოდი? უნდა გითხრათ? ნამდვილად. ხო, მე უნდა მითხრათ რომ გამოგიცვალოთ. ზევიდან მე რა ვიცი, ხო არ გისმენს. არა, არა. 72 7 7. 72 7 7. მე ეხლა გადავცემ პლასტიკური ბარათების განყოფილების ხელმძღვანელს. ხო და შემიცვალონ, არ ისა პლასტიკური ბარათების ზემიდან თუ შეიძლება მობრძანდით რა პლასტიკური ბარათები. აი ეს პლასტიკური ბარათების მომსახურების განყოფილების უფროსის მაგარი. ისა თქვენ 72 7 7. გამოცვალიან. დიახ. დიახ. ხო, როგორ ახართ? გამომიცვალოს კაცო, რა როგორ ახარ? გამოცვლიან და რატო გინდათ ასე გამოცვლა ამ ნომრის? რატომ მინდა გენაცვალე და მაგ ნომერზე რო ვრეკავ არასოდეს არ პასუხობენ. ყოველთვის დაკავება თქვენ ბანკომატზე. ჩვენი 72 7 ჩვენ ბანკომატზე ყოველთვის დაკავება 72 ხო, 8 2 2 კლიპავ წინ. 8 2 დაკავება ვერ აი ეხლა რომ გამოცვლი რატომ არ ეკრება? ეხლა რომ გამოიცვლება ძალიან კარგად იმუშავებს. რეკავ გუდოკი არ გადის 72 7 7 არ გადის. დიახ, კარგად ბრძანდებოდა. სად არის ეს კაცი კაცო, ვინც ვეღარ გამოცვალა? ვინ კაცი? ვინც გავატანე ჩემ პინ-კოდი და ის. ეს კაცი რო იყო? ხო, სად არის? წავიდა, წავიდა. სად წავიდა? საერთოდ წავიდა, განცხადება დაწერა და წავიდა. წავიდა ის, განცხადება. გავაგდეთ სამსახურიდან. ხო არ გაგიჟდით თქვენ კაცო, 16 ლარი მიდევს ანგარიშზე, ხო არ გაგაიდაირიეთ. წავიდა ქალბატონი. სად წავა, საზღვარგარეთ ვერ წავა ეხლა და ზესტაფონამდე მე ჩავაწრე, მაგას ვანახებ. ქალბატონო. მოდი აქ, მოდი აქ. აა! დაყაჩაღება! დროზე ფული! დროზე! ფული? გვაყაჩაღებთ ზოგადს რა? ხო! არ მუშაობთ. არ მუშაობთ. გაყაჩაღებ ფული მამე დროზე! არ მუშაობთ, კაცო, რა გაყვირებთ? არ მუშაობთ ეხლა. გაყაჩაღებ! არ მუშაობთ, გენაცვალე, რო გეხართ აქ, რისთვის გეხართ? აღარ მუშაობთ, წავდით. არ მუშაობთ. დაყაჩაღებ! არ მუშაობთ, კაცო, ვინ ახარ შენ? რას გვაყაჩაღებ? არ ნახე იქ რო შემოდიან სამუშაო სანთები, ხან მუშაობთ, ხან არ მუშაობთ. ეხლა არ მუშაობთ. წადი აქედან. რო არ მუშაობთ, როგორ მაღაჩაღებ, გენაცვალე? ბანკი არ მუშაობს და ფულს როგორ მოგცემთ, მაგრამ როგორ მაღაჩაღებთ? არ მუშაობთ. რა გაახურეთ რა თქვენ არ მუშაობთ. არ მუშაობ, ხან არ მუშაობ, ხან რავი მე საიდან გავიგო. არ მუშაობთ, კაცო, წავიდით აქედან. ბანკში მიბრძანდი გენაცვალე. არ მინდა, არ მუშაობთ, დიდი სიამოვნებით, მაგრამ არ მუშაობ, რა ვქნა. მიბრძანდი. ვახტანგ! ვახტანგ! გამოდი რაღაც 16 ლარი არის და გავიდეთ ეხლა, წავიდეთ. გამოდი, გამოდი, გამოდი. იქეთ ვიქნებით ჩვენ საკრედიტოსი წამოდი. გეშინია, აქანდა იქნება ყველაფერი კარგად, ახლა. აქ ვერ გვიპოვია? ვერ გვიპოვის, მანამ ჩემო დაი დაიაკია რა დაისა, რა ქვია. ჩემო სიყვარულო. ვერავინ არ გვიპოვებს. ვერავინ ვერ გვიპოვებს, აქანე ვიქნებით გადასწარები გადგათ ახლა. ნუ გეშინია, ვინ გირეკავს? უიმე დედა ჩემი ზარებს მიშვებს, ეტყობა გაიგო რომ გამოვიპარე. დედო ჩემი თან ზარებს მიშვებს. რომელი ხარ? ვინ არის? იცო ნუ გეშინია, იგი ვინ არ ხარ? კოტებიძია. კოტებიძია. ვინ არ ხარ? რომელი? რა ხდება? რა ქურდი ვიცი რომ ჩემო ვარ, არ უნდა გამარჯვება, ქურდია თქო, ვიფიქრე და გარბოდი. არა, კოტებიძია. რა ხდება? რა ამბავია? რა ამბავ? ქურდობაზე იმ კვირაში რო ვარ. და ის ახლა ის ვინ არის ეთქო რა ხდება? ეს არის ისა, რა ქვია? სოლი მოვიყვანე. რაც მეუბნები? რა ცოლი მოიყვანე, რას ლაპარაკობ? ცოლია, კაცო. ცოლი მოიყვანე? ცოლად მომყავს. რას ამბობ? რომელია ქმადი? მე ვიქნები ჯერ. შენა ხარ მალადე. რა რა მე მოდი მე რა ვიცოდი რა ვიცი მე. ვიღაცა შემოვარ და გოგო ვიფიქრე შენ რა არის ძალიან ვინ აქ ყველანი აქ არიან ყველა მშობლები? მარტო მოხვედით? ხო, კი. კი. მარტო მოხვედი? მშობლებმა. შენ გამოიბადე, მე იტაცე? არა, მე ჩემი ნებით. რა შენი ნებით ჩაწითებული გაქვს თვალები? არა, ეს იმის ბრალია, რომ ეხა პახმელიაზე ვარ, აღვნიშნეთ და. აი, აი, გზაში? ხო, რომ მოვდიოდი. დავდანდი, ბოდიში რაღაცნაირად. რომ მოვდიოდი, სამი პოლიტრა ჩავარტყე. კი. ხუთია. გაცემ. ვერ გამაგებინე რაღაცა მოვემზადები ასე შემოვარდი თქვენ რაც ვიცი. გქონდათ უკვე რა ამბავი? რა ამბავი? ვარგისი ხარ დასაბრუნებლად ჯერ კიდე? კოტებიძია ვერ მივხვდი რაზე. და ვერ გაიგე, სექსი გქონდა, სექსი! არა. არა? არა. მე და რას ელოდები, გავალ მე? აი, გავალ მე რა? არა, იყოს არ მინდა. ძალიან რომ მომინდება მერე ვეტყვი და. გამაგიდებს, ეხა მივითხარი, ძალიან რომ მოგინდება, გელათვალე მშობლები მოგადგებიან უკვე და რაღაც იმაცის, ამიტომ მანამდე მოასწრო რომ ვეღარ წაგიყვანო. მართალია კოტები, არა მანამდე უნდა მოასწრო. არა, მამაჩემი ისეთი ტიპია, იმდენჯერ მომისწრია ხოლმე და რამდენი მოვასწარი მაინც მოდის და მივყავარ და. დავდანდი, მოდი დავბრძანეთ, რანაირი ის შენ მეხედე რა არის? სადაური გოგოა ეს? ის არის, რა ქვია? რომელი? სოფელი არა და მეორე როა. მეორე რა არის? სოფელი და ქალაქი? ქალაქი. მე და რომელი ქალაქი? რომელი და იქით როა. იქით ბებია ჩემია, ვინ რომელი იქით რა არის? იქით რა არის? დიდი როა. თბილისი? თბილისი. მე რა გავიცდა თბილისი დავდანდი რა. თბილისის დამწყება იქ, მერე რა მოგაყვანე ეს ქალაქელი ქალი რა შეფეხებას გინდა ჩემი არ მივხვდია. რაც გინდა რაც გინდა ბიჭო მოიყვანე ეს სოფლელი გეუბნები სულ სოფლელი ბახშეთშიც კაია და სპალნაში. ეს ერთ-ერთი კაი გოგოა იგი და ქვია. კოტებიძია. რათია კარგი? კაი ამანი კოფე იცის. კოფეს ადუღებს და დისკოტეკა იცის. რაც ლაპარაკო კოფე და დისკოტეკა კი არა. მე რომ მოვიყვანე კაი რო ყოფილიყო შენ ამაზე მოვიყვანე ქალაქელი რა მოვიგე? მოვიყვანე ჩამოვიყვანე ორ თვეში გავუშვი უკან. გადაუტყავ ეს კისერია მუღლისგან და ვეღარ აიტანე გავუშვი უკან. შენ იმას დაახლევი რომ მიწა არ ქალაქ ეს? არ ვიცი ვინ კი არ მინახია კისერი ამის. არ ვიცი ვინა ხართ თქვენ როგორც შეიძლება ეს ისა მოდი ერთი აქეთ მოდი. შენ მეხედე და ვიცი ეგ რო შევიყვან ოთახში ხო? ხო. თუ გაგიძალიანდა და რაღაცა არ დაწვა ხო? მუთელზე მოფხანი ეს და დაწვება იმ კითხვას. გაიგე? მოფხანი ასე მუთელზე ასე ასე მოფხანე და დაწვება გაგიძება ეს გასკერება ამოუწვევ ღრუტვის შენია მერე. ნაღდია უეჭველი ხო? არა გატყუებ. უეჭველი. აბა რა? რას ლაპარაკობ? მაგითი თუ დაწვა, მაგ დილამდე ვფხან მაგას. გავაგეკადრებ. რას ლაპარაკობ? მარტო ეგ არ ეყოფა, მაგრამ შენ რა ვიცი? არ გინდოდა ეს ქალი რა გოგო ეხლა ეს არის გეწებნა სოფელში მე. აქ რაც გავს რა გოგო ეს არის? მშობლები ვინ არიან? მშობლები რომელი მამა არის? მოდი შენ ბეჭებით ვარ რა. მამა მუშაობს, კოტებიძია, მამა მუშაობს. ხო. იმ ფული რომ მიაქვთ. ბანკი? ბანკში. ხო, მე და ბანკში არის მუშაობს მთლად უფროსია. კარგია. იმის მამის ცოლი? დედა. დედა? დედა. შენი დედა. დედა. ამის დედა? ხო და. ამის დედა არის ეგეც უფროსია. კაი გოგო თავის ამბავში არის უფროსი. კაი გოგო ყოფილა რა გინდა? კარგი გოგო ხარ. მშვენიერი გოგო ყოფილხარ, დავდანდი. მშვენიერი გოგო ყოფილხარ შენ როგორც რა ვიცი მშობლებმა თუ მოგისწრეს ისეთი სახე დაიჭირო თითქოს მოხდა უკვე. რა მოხდა არ მკითხვა ახლა. არა, ვიცი. ხო, სახე დაიჭირე ოდნავ შეურაცხყოფილია ცოტა ნასიამონე. არა, ეგ არა, ეგ ის არის რა ქვია ახლობელს ქურმის დაუკიდებ. მეორე. ეგ არის, კაია. დაიმახსოვრე ეგ. ის არის რა, ცოტა ნაცი ცოტა კარგია. შენ აბა რა ვქნა აღვინიშნოთ ახლა. შენ რა გეთქვა ძალა ცოტა ახლა არაფერი არ მაქვს, მაგრამ არა უშავს ერთი კიტრის ერთი მქონდა ის კიტრის ტილი. 13 მეტრია ერთი. მქონდა ბიჭის ქორწილისთვის ვინახავდი, მაგრამ არა უშავს მოხსნი თავს. ხო, თქვენ ქათამი დავაჭერინეთ ახლა სადღაც აქ არის? მაიცა სადღაც ის არის აქ გამოახლა აქედან. მოდი, მოდი, აქ მოვადი, მოდი. აქედან იქ შევა. მოდი, გაიდიდე. აქედან, მომეცი ეს. ცოტა კოტები ცივია, ცოტა. ცივებია და გაყინა. აი ამას შეწვამე. ეს შენ რა თუ იცი და ეს არის. ეს ერთი გაგიმარჯოთ, გაგიტყდათ აბა. გაგიწკიცა დავასხა მერე და ისე გაგიმარჯოთ. ბედნიერად რაღაცა თუ პრობლემა შეგექმნა, შვილო არ არის პრობლემა აქა ვარ. და კაი სიმღერა იცი შენ და კაი სიმღერა თუ მოსხვა. აი წავიდა ჰა. აბა. წავიდა. დაბრუნდება იგი მალე და მეიტანეს კაი კაი ამბავს მელო დილით ვეღარ დავხდი თვალებს სხვა და ხვდება ჩემ ადგილზე ალბათ. მაგადია შენ ჩემი სიყვარულის ამბავში. აი ეს არის ამას უნდა ვიმღერე ჩემი სიყვარულის ამბავში. ეს შენ ჩაგიწყარი. ა კაი გიტარა უნდა ახლა ამ ამბავს მე გიტარა რა ვქნა ბიჭო ის სიმები დაუყელა რაღაცა თბილისში უბედური ის კილის თითებს ვერ დაადებ ისეთი მაგარია ეს ისა ისეთი საშინელებაა რაღაცა. აი გატო. მოვიტე სახე დაიჭირა და შენ ხო და რაღაცა მოძანგი მოძანგი ჯერ აქ არის ახლა რა ამბავია აქ არის კაცო აქ არის მე რა ვუქენი კაცო აქ არის როგორ გეუბნები მე? აქ არის მე რა ვუქენი მომილოცავ მშვენიერი დავშვიდი როგორ გეუბნები? დავშვიდი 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 რა გინდოდა შვილო? რატო დაიხოთე შვილო? გათხოვება თუ გინდოდა? ვერ მითხარი გამიშვებინე და ცალკე გაიჩი ხა? ვინ თხოვდება მე და ამის გამო იგი თუ გინდოდა ის ხო ხარ ისა ხო? თუ გინდოდა წადი მერე მაგის გულისთვის უნდა გათხოვდე დედა? ა? გარდარი ბასე ქალბატონო ახლა საპრობლემო. დაღანებე თავი. არ არის. მას რო შენ ხელა ვიყავ შვილო აქეთ იქით ბაით დავდიოდი ეგრე კი არ იყო დედა. რა გამიკეთე ესა? ქალბატონო რა გამიკეთე? გაყიდება გააღიდე კაცო. დავშვიდი. ქალბატონო დეიდა უხელხულად იქნევთ ფეხს. რაღა იქნევთ უხელხულად. არ არის მასეთი ამბავი გენათვალე როგორ გეგა არ არის ეგ ამბავი. აა? ქალბატონო გამოდი აქეთ. აუ. დავშვიდი შენ მაცა. დიახ, მამა. წამოდი სახლში. ვერ წამოვალ. ა? უნდა დავრჩე, ვერ წამოვალ. რატო ვერ წამოხვალ? ვერ წამოვალ, უნდა დავრჩე. მოიცადე შვილო? მოხდა უკვე? შვილო? მოხდა უკვე ის შვილო? კი, მამა. როდის მოხდა ეს შვილო? წეღან. ხო გითხარი რა შენ? ხო გითხარი მე შენ გავყვეთ ამ საათიაზე და მიუწვე. ხო გეუბნებოდი? ხო არ დამიჯერე? გაჩერდი? გაჩერდი ახლა არ გადავრიო, ახლა არ გადავრიო. ხო არ დამიჯერე? მე ხო არ დამიჯერე? მე შვილო მომილოცნია და ახლა ელაპარაკე რა შენს. ელაპარაკე შენ. როგორ მესისხები? დავშვიდი ახლა. დავშვიდი ქალბატონო. აუ და არ უნდა არ არის ესეთი ამბავი რა მოხდა გოგო რა აუ ეს ბავშვი წვალებია. რა არის ნაწვალები? ნაწამები მე ვარ გაწე მე ნაწამების სახე არ ამ ბავშვის არ გამოკრებო. რაც ლაპარაკობ ქალბატონო, რა ნაწამებია მოვიდნენ დავლოცენ მშვენიერად, შევიდნენ მერე ოთახში, რაღაცა თუთა სუთა ამბავი გამოვიდნენ ქიქარენი მოწიეს და ეს იყო ეგრე ლაპარაკობ მე და ყოველ დღე. რატომ არ წემინა შვილო? არ არის ქალბატონო, მასე ერთი წუთი მეც მასე მოვიყვანე ხელა ერთი წუთი. მასე მოვიყვანე ქალბატონო ისა მეც მოტაცებით მოვიყვანე მასე ქალბატონი მართალია ავი გამომადგა ალბათ ყურები არ უნდა დამეჭრა მაგრამ რა მოხდა ეს მშვენიერი გოგოა. არა აი გასაკვირი რა არის კაცო ხო. მეშლება მე არ აბა? არ როგორ. ვილაპარაკ. ან როგორ, ხო? ჩემმა ქმარმა ჩაკეტა იმ ოთახში. აა, ხო. სიგნალიზაციაც დაუყენა, გენაცვალე. ზევიდან მართულები შემოახვია და რკინაში დენი გაუშვა იქ რეკლებიანი. მართლა ხარ მართლა ხარ, ხო? გაუშვა დენი. ხო. ეგ ძაღლებიც გაუშვა მერე ხო და ან იმაზე მეშლება ნერები სიფსის კონ ჯაჭვი ისევ და როგორ აიწვრინე შვილო რა რანაირად გადადი ეხლა ეგ ამბავი რაც მოხდა მოხდა ძმა-ძმას კრავ და ხალხი იხოჭება რაც ამბობ ეს რა ისა ხალხი პენსიას ვერ იღებს რას ლაპარაკობ ეს არის მის და რა ხდება? წადი ეხლა გამეხსალე აქედან. წადი მანდ მიჩვეჩი ხარ პანჩუშს არა მოგარწყავ წადი ისე. წადი საშინოზე. არა. მე არ მინახი ხარ ზევით ვიჯექი. წადი ისე შვილო გეუბნები წადი აქ ის სად დაგაყარებ არ გაგწეწავ წადი. არა, უნდა დავრჩე რა, დავრჩები. სად არჩები კაცო წადი. ან დავრჩები რა. მე გამაგიჟებს ეს ვინ არის წნევას დამატებ წადი ეხლა აქედან. კაი, აქ თუ არ ტოვებ, ლიკასთან მაინც დავრჩები. ლიკასთან დარჩი, ოღონდ არ დააგვიანო ძალიან. კარგი. მოიცა კაცო, რა ლიკასთან უნდა დარჩე? რა ლიკასთან უნდა დარჩე? და დაადე ის არის რა ლიკასთან უნდა დარჩე ზევდი? დარჩე კაცო. დასნარდი რა მოგივიდა რა. როგორ ნერვიზი გადი ეხლა. ვერ გადი. აუ გაიჭედა. აუ კიდე გადასვლა მე მიბრძანდით ქალბატონო. აი დედა. დედა გადი დედა თორე არ ვიცი. არ გახვალ ხო დედა? არ გახვალ. რაც აკეთებ? რაც აკეთებ? რაც აკეთებ? რა რა ჩემი ფეხები მომიწვიე? რა დედა, რა ჩემი ფეხები მომიწვიე? რა ჩემი ფეხები მომიწვიე? რა. ჩემო სიხარულო. ხელზე გიამბორები თუ შეიძლება. დიახ. აა მადამ თამარ. აა გარსონ! გარსონ! მოგესალმებით. გამარჯობა. აა რას ინებებთ მოსიე? ეს გამომართვი თუ შეიძლება. თუ შეიძლება მოგვიტანეთ შვეიცარიული ყველი. ერთი წუთით. ჩაინიშნეთ. ირლანდიური თევზი, შოტლანდიურად შემწვარი. ავსტრალიური ხამანწკები და ბურგუნდიული ბოღოლ შემუა. ბოღოლ შემუა. და რა თქმა უნდა ბათუმის ლობიო. მოსიე დიდი ბოდიშით. ქოთნით ხო, რა თქმა უნდა. რა ქოთნით? რა ქოთნით აქ არისტოკრატიულად, საინით. მადამ თამარ, მე თქვენით თაკუა. მე თქვენით ყოველთვის მოხიბლული ვიყავი, მინდა გითხრათ. დიახ. გამარჯობა ვიზია. გამარჯობა. უყიდე შეყვარებულს ყვავილები რა. ყვავილები უყიდე რა ვიზია. თურუსულები უყიდე. აა იცით. ყოჩი ენძელა აჩუქე. ყვავილივით ლამაზი შეყვარებული რო ყავს ამ ყვავილები. გარსონ! აჩუქეთ ვიზია რა, მიულოცე ძალიან ხო ეს ვი გინდა რომ მოაშოროთ აქედან. მოაშოროთ ეს ვი გინდა რა. ჩვენ შეყვარებული რა, გარსონ გამიჩნდი. არა უშავს თაკუა. მოსიე, კიდევ რამეს ხომ არ ინებებთ? აა სიგარა მომიტანე თუ შეიძლება. აა ბოდიშს გიქცი თამარ. არა უშავს. აა თამარ რაღაცას მეუბნებოდით მგონი. დიახ, მე მინდა რომ ჩემთან სასახლეში დაგპატიჟოთ. თუ რა თქმა უნდა თქვენ წინააღმდეგი არ იქნებით. მოსიე ფხაკუა, თქვენ სასახლეც გაქვთ? რა თქმა უნდა, მე სასახლეც მაქვს. კარგია, სად? ფხაკაძეების საგვარეულო სასახლე. ფარცხალაყანებში. სხვათა შორის ეხლახანს გადავხურეთ, პოლის რუსებია შიფერში, აა? ეს თქვენი სიგარა ინებეთ. აა, დიდი მადლობა. აი ეს საფერფლე. აა, დიდი მადლობა. ბოდიშ. აი საფერფლეც. აა, საფერფლეც აქ ყოფილა. აა. სხვათა შორის ძალიან კარგი ეს კუბური სიგარები, მინდა გითხრათ. ხო, მგონი კარგია. მე მახსოვს კუბაში რო ვიყავი, სულ სხვა სიტუაცია იყო მაშინ, ისეთი მე და ჩემი მეგობრები სულ სხვა სიტუაცია გვქონდა. დიახ. ბოდიში. სხვათა შორის მადამ თამარ, გუშინ წინ მე დოღზე ვიყავი. დიახ. დოღზე და თქვენ ვერცად დაგინახეთ. იცით მე გუშინ წინ დოღზე არ ვიყავი. იმიტომ რომ დილით რომ გავიღვიძე. თავს შეუძლოდ ვგრძნობდი. შეუძლოდ გრძნობდი? კი, ნაღვლის შეტევა მქონდა და ნამდვილად ვერ ვირბენდი. არ არის პრობლემა. მუსე მთაკუა, თქვენი მანქანა შემნიშნე გუშინ ქალაქში. დიახ. თქვენ არ იჯექით, თქვენი მძღოლი იყო მარტო. თქვენი მანქანა თეთრი. ჩემი თეთრი, ჩემი Rolls-Royce-ი. Rolls-Royce-ი არა, Opel-ი. Opel Rolls-Royce-ი. Opel Rolls-Royce-ი. Opel Mercedes-ი, Opel Bugatti. რასაც მინდა იმას მივაწერ, ერეებაზე სტიკერები იყიდება, მიაწერ მეგრე. სხვათა შორის, მადამ, მე მინდა გითხრათ, რომ მე ცნობილი სომელიე ვარ. სომელიე? სომელიე ღვინის დეგუსტატორი. დიახაც, ღვინის დეგუსტატორი გახლავართ. ეს სიგარა თუ შეიძლება გამომართვით. როგორ აგიხსნათ, მე შემიძლია ღვინის წარმომავლობა, დიახ. შეფერილობა და დაგემოვნება ერთდროულად გავაკეთოთ. თქვენ წარმოიდგინეთ დაგემოვნების გარეშე. აი ესე ვიზუალურად მე თვალს დავხუპ, ეგრევე გეტყვით. ეხლავე გეტყვით. მარტო სურნელით. მადამ დიახ, ძალიან საინტერესოა. საფრანგეთი. ბორდოს, რა თქმა უნდა, ბორდოს. სენას მარცხენა, არა, ბოდიში. მარჯვენა სანაპიროდან. ისა, მუსე, დაგისხავთ ღვინოს. დაასხით. თამარ, დიახ. მე მინდა მიირთვათ რაღაც ისე უხერხულად სხედხართ, რომ სხედვართ უკეცრავად, რომ ძალიან ხოთ მიირთვით, თხოვნა მექნება. დიახ, ეხლავე. ღმერთო ჩემო, რა არის? რა დაერი დანები აქვს, ბოდიშს ვიხდი. აი ეს დანაირებით. თუ შეიძლება. მადლობთ. ბოდიშს ვიხდი. მიირთვით, მიირთვით. დიახ, დიახ, მადამ თამარ, არ არის პრობლემა. სხვათა შორის, მადამ თამარ, მე მინდა სიყვარულის სადღეგრძელო შემოგთავაზოთ, თუ რა თქმა უნდა თქვენ ამაზე პრობლემა არ გექნებათ. არა, პირიქით. მე მინდა ჩემო თამარ ეს უნაზესი და უწმინდესი გრძნობის სადღეგრძელო შემოგთავაზოთ. სხვათა შორის მე მოდით მე ამით დავლევ. ახ, როგორც თქვენ მოისურვებთ. მე სხვათა შორის სიყვარულზე ლექსებიც ვიცი. რა მიკითხეთ? სიყვარული მეგობარო. მეგობარო სიყვარული, სად არის სიყვარული? მოდი ჩემთან სიყვარული სადა, როდის, რომელ საათზე? ნუ თუ ეხლა არავითარ შემთხვევაში, ხვალზე, მალზე არა, ნუ თუ შარშან წინ თამარ. აი ესეთი და ძალიან გთხოვთ ბოლომდე შევსვათ, ყველა ვსვამთ ბოლომდე. აუცილებლად უნდა შევსვა ეს სადღეგრძელო, თქვენ ისეთი რამ თქვით. ნუ მე უფლება არა მაქვს რომ არ დავლიო. თორემ ჩემებურად. რა თქმა უნდა, როგორც მოგესურვებათ. სიყვარულს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. მიირთვით ძალიან გთხოვთ. მიირთვით. თამარ. მე მინდა გამოიყვი თამარ. მე ჩემო თამარ მე მინდა. მე ძალიან მიყვარხარ თამარ. მე ჩემი სიყვარულის გაუმარჯოს. მე ძალიან მიყვარხარ თამარ. მე უშენო ცხოვრება არ შემიძლია. მე უშენო და მოვკვდები აღარ შემიძლია. მე უშენო ცხოვრება არ შემიძლია თამარ. მე ამას დიდი ხანია მინდოდა მეთქვა, მაგრამ შენ ამას ვერ იმედგავ. მე ძალიან მიყვარხარ, ძალიან მიყვარხარ. მუშიკა! მე თქვენ ძალიან მიყვარხართ თამარ. ძალიან გთხოვთ მივირთვათ. უკაცრავად მისიე. რამეს ხომ არ ინებებთ კიდევ? არ ყავს? საფეფრე წაიღებ შეიძლება. კარგი ჩანგლები აქვს. თამარ. მადამ თამარ. ეს რო შეცდომა მოგივიდათ. რა შეცდომა? სალათის ჩანგლით ვინ მიირთმევს ხორცს? არა უშავს ჩემო თამარ, გამოგიცნოთ ჩანგლს. ვის გაუგონია სალათის ჭამა ხორცის ჩანგლით? როგორ გეკადება თამარ, ეს ხო უდიდესი შეცდომაა თამარ. კაი, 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 კაი. სხვათა შორის თამარ, სად ბრძანდებოდით გუშინ? მე თქვენზე ყველაფერი მაინტერესებს. ეხლა წეულება გქონდა თუ არ ვცდები, არ მახსოვს ზუსტად. აა, ჩემი დაბადების დღე იყო. ჩემი დაბადების დღე იყო და ჩემმა მეგობრებმა გამიკეთეს ძალიან კარგი, ძალიან მართლა ძალიან კარგი საჩუქრები გამიკეთეს. ერთმა მომართვა სვაროვსკის საყურეები. ასევე მომართვეს იվ სენ ლორანის კაბა. იվ სენ ლორანის კაბა მომართვეს, აჰა. გუჩის ჩანთა მომართვეს და თქვენ რას მაჩუქებთ, მოსიე ფხაკუა? მე? მე თქვენთვის წამოღებული მაქვს გოწიეს ხორცი. აი ეს თქვენთვის. აი მე რა საინტერესო. ნამდვილი ცოტა გოწიეს ხორცია. გოწიეს ხორცი. დიახ. ვაიმე. რა რომანტიკულია. მისიე ფხაკუა ყოველთვის აი ესეთი რომანტიკული ჯენტლმენი იყო. აი მე გიცქერთ და თავს ვერ ვიკავებ თქვენ. მაპატიეთ რომ დაგირღვიეთ, ესე მყუდროება, მადამ. თამარი. მისიე ფხაკუა, თქვენ რა თქმა უნდა მიცანით. როგორ ბრძანდებით? ბოდიშს გიხდით, მაგრამ ვერ შეგიცანით. მონაკოს პრინცი ალბერტუნა. მონაკოს პრინცი. გარსონ, სკამი თუ შეიძლება. გმადლობთ. როგორ ბრძანდებით მისიე ფხაკუა? არაჩვეულებრივად მინდა გითხრათ, თავად როგორ გიკითხოთ? რა, კარგად, მაგრამ ალბათ შემომიერთებთ ხო თქვენ? რა თქმა უნდა, მისიე, რა თქმა უნდა, რას მიირთმევთ? სპაგეტი. სპაგეტი, ბევრი. ბევრი? არა, არა, სპაგეტი მოუტანეთ თქვენ. მისიე ფხაკუა. როგორ ბრძანდებით? კარგად, თავად როგორ გიკითხოთ? სხვათა შორის პარიზის შემდეგ აღარ მინახიხართ. პარიზში, პარიზიდან ვიცოდე? ჩვენ ერთად ვსწავლობდით. მე სხვათა შორის ორი უნივერსიტეტი დავამთავრე, პარიზში და ფარცხანაყანებში. შანგალი. თქვენ საიდან გეცნობით? პარიზი. პარიზი ჩვენ იქ ერთად ვსწავლობდით, პარიზში, დიახ, მისიე ფხაკუა, გახსოვთ ჩვენი ჭაღარა მასწავლებელი დელაკონში. აა, კი, როგორ არ მახსოვს? დელაკონში ჩვენი პედაგოგი ჭაღარა, დიახ, დიახ. მახსოვს, როგორ არის სხვათა შორის? არა, ჩვეულებრივად კარგად არის, დიახ. კარგად არის, ძალიან კარგი. სხვათა შორის თქვენსკენ რა ხდება ახალი რა არის? თქვენზე მომიყევით ყველაფერი, ამდენი ხანი არ მინახიხართ. სხვათა შორის მისიე ფხაკუა, მინდა გითხრათ რომ აი ეს დიახ. აი ეს კაცი. დიახ. ბატონი დელაკონში. აა, დიახ. ეხლა ბრიტანეთში ატარებს ლექციებს. ბრიტანეთში შორის დიახ, დიახ, თქვენ ყოველთვის კითხულობთ. სხვათა შორის რა ლექციებს კითხულობს, ბოდიში მომიყავი? ეხლა ხო გეტყვით. აი რასაც ჩვენ გვასწავლის და ფაქტიურად აი იგივეს კითხულობს. იგივეს ასწავლის. აჰა, რა მაინტერესებს. სხვათა შორის თქვენ გადიხართ ლექციებზე? არა, არა, ვერ დავძიო. ზოგჯერ ვერ დავძიო.. გასო! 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 ერთი წუთი მე თვითონ, ერთი წუთი მე თვითონ. შეუნამუსო შენ. კეთრი გაქენა! საგენერატო შენ. მოდი გიყვით ამას. მოდი სვიხთი. ვაიმე. ვაიმე, ეს რა უმსგავსობაა? თამარ, მე მინდა კიდევ ერთი სადღეგრძელო შემოგთავაზოთ. როგორ უშვებენ აქ ესეთ ხალხს, მე არ ვიცი. 3 ჩ სადღეგრძელო. როგორ მიყვარს ეს სადღეგრძელო? ჩვენი ჩუმი როგორც არის მოკლედ. ჩვენი ჩუმი? მეხული ჩანაფიქრები. ოთხი ჩ. ოთხი ჩ. იყოს ოთხი ხუთი იყოს. ბატონო, არაჩვეულებრივ ღვინოა მინდა გითხრათ. არაჩვეულებრივი ღვინოა და მე მაინც თქვენს საჩუქარზე ვფიქრობ. ეს გოწი, ეს ხორცი მომწონს ძალიან. არა, ვაიმე, გოწი ინებეს ძალიან. ვაიმე, ძალიან საყვარელია. იცი, სხვათა შორის სად გავიკეცო? აა ესე ზოგადად როგორ გითხრათ? მე მგონი გულსაბნევად გამოდგება არაჩვეულებრივად. კარწიეს კაბაზე გოჭიეს ხორცი არაჩვეულებრივად წავა მინდა გითხრათ. მოსიე. ფერი მიხვდება? აღარაფერი გნებავთ, მოსიე. არა, რა უნდა მინდოდეს? არაფერი პრინციპში. თქვენ რა შემომთავაზებთ? რა ვიცი, სიგარას. სიგარას? ხანძარია! ხანძარია თავს უშველეს! ევაკუაცია! ვაიმე, ხანძარია! ევაკუაცია!